ბატონო მიხეილ, თქვენ მოისმინეთ საკოორდინაციო შტაბში არსებული ვითარება რეგიონში საკმაოდ უხინალე მოვიდა, რთული ვითარება შეიქმნა, რომ გითხრათ ამ დროისთვის არსებული ვითარება. Iaq საქართველოს პრემიერ-მინისტრთან და ასევე მინისტრთა კაბინეტთან ერთად დავესწარი საკოორდინაციო შტაბის ასე ვთქვათ სტომას. Რა თქმა უნდა, გურიაში ისევ რჩება რთული მდგომარეობა. აქედან გამომდინარე გამოკვეთილია პრიორიტეტები, თითქმის დღეს გაწმენდითი სამუშაოები წარმატებით მიმდინარეობდა და გრძელდება დღემდე სამაშველო ჯგუფები, თავდაცვის სამინისტროს ასე ვთქვათ სამხედროები, რომლებიც ინტენსიურად მუშაობენ, მაშველი მეხანძრეები და პრინციპში პრიორიტეტი გამოიკვეთა, რომ ხვალ კვლავ ინტენსიურად გაგრძელდება დილიდან მუშაობა, რა თქმა უნდა, ელექტროენერგია არის მთავარი პრიორიტეტი გამოკვეთილი, რომელზეც აუცილებელია, რომ მისასვლელი გზა აღსადგენი, ასე ვთქვათ, ბოძებთან დაკავშირებით ეს ყველაფერი დეტალურად გაწერილი არის გეგმით. მინდა აღვნიშნო, რომ დაახლოებით 2 საათი მიმდინარეობდა, 2 საათზე მეტი საკოორდინაციო შტაბის სტომა. Დეტალურად არის გაწელილი ხვალინდელი გეგმას და ასევე ყველა უწყება მონაწილეობს, შინაგან საქმეთა მინისტრი აგზავნება, თავდაცვის მინისტრი აგზავნება, საკმაოდ სრულყოფილი ანგარიში მომაწოდეს, გავეცანი ამ ყველაფერს და დარწმუნებული ვარ, თავისთავად მოსახლეობაც უნდა იყოს იმედიანად, რომ მთელი, ასე ვთქვათ, აღმასრულებელი ხელისუფლება, კონკრეტული უწყებები, ჩვენი სამხედროები, სამაშველო ჯგუფები რა ვიცი, ყველა მობილიზებული არის მაქსიმალურად, რომ სწრაფად მოხდეს აღდგენა, ყველა ადამიანამდე იყოს კომუნიკაცია დამყარებული, სადაც კი საჭიროება არსებობს, რა თქმა უნდა, თავისთავად სირთულეებია, სტიქიამ და ამ, ასე ვთქვათ, უხმა ნალექმა ეს რეალობა შეგვიქმნა, თუმცა იმედიანად ვართ, რომ ამ ყველაფერს გაუმკლავდებით, რა თქმა უნდა, ჩვენს საზოგადოებასთან და მოსახლეობასთან ერთად.